გამარჯობათ. ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ შეიძლება წავშალოთ Facebook-ზე ნებისმიერი პოსტი, ფოტო ან ვიდეო შექმნის დღიდან დღემდე. გავხსნათ Facebook-ის აპლიკაცია, შემდეგ დავაჭიროთ ჩვენს ფოტოს. შემდეგ დავაჭიროთ ამ სამ წერტილს. შემდეგ Active Log. დაუნლოდოთ ჩატვირთვას, შემდეგ აირჩიოთ Manage Activity. შემდეგ your post. და აქ ავირჩევთ filters. ამის შემდეგ ავირჩევთ categories და აქ ავირჩევთ რისი წაშლა გვინდა. აქ შეგვიძლია ავირჩევთ ყველაფრის, პოსტების და შემდეგ. ამ შემთხვევაში მე მინდა მხოლოდ ფოტო და ვიდეო. ავირჩევ photos and videos. დაუნლოდები ახლა ჩატვირთვას ამ ჩემი ფოტო და ვიდეოს, ანუ რაც მე ავტვირთე შექმნის დღიდან დღემდე, ყველაფერი ჩაიტვირთება, მაგრამ ჭირდება ჩატვირთოს დრო, სადაც ჩაიტვირთოს ყველა ჩემი ატვირთული ფოტო და ვიდეო. და როდესაც ჩაიტვირთება, შეგიძლიათ ოლს დააჭიროთ და სრულიად ყველა წაშალოს თრეშხილაკით, ან აირჩიოთ სასრულველი და აქ მონიშნოთ სათითაოდ ნებისმიერი პოსტი ან ნებისმიერი ფოტო ან ვიდეო. მოკლედ, ნუ როდესაც ჩაიტვირთება ეს, თუ სრულიად წაშლა გინდათ, დააჭერთ ოლ ღილაკს და მოინიშნება ის რაოდენობა, რასაც ჩატვირთავს. ამ შემთხვევაში 29 ფოტო და ვიდეო ჩამიტვირთა და თუ დაელოდებით ჩატვირთვას, უფრო მეც მონიშნავს ის. ვაჭერთ trash ღილაკს და ამის მეშვეობით უკვე წავშლით მას. ვიდეო დასრულებულია, გამოიწერეთ არხი.